თავს სუსტად ვგრძნობ, ხშირად მაქვს გადაღლილობის შეგრძნება. ადამიანთა უმეტესობა ასეთ თვითშეგრძნებას დაბინძურებულ ეკოლოგიას, სამსახურში გადატვირთვას და დაძაბული ცხოვრების რიტმს აბრალებს, თუმცა, არც თუ იშვიათად ჯანმრთელობის მსგავსი მდგომარეობა შეიძლება დაკავშირებული იყოს მხოლოდ ერთი მიკროელემენტის დეფიციტთან. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ცნობით, პლანეტაზე 2 მილიარდზე მეტი ადამიანი განიცდის თუთიის ქრონიკულ დეფიციტს. თუთია სასიცოცხლოდ აუცილებელი ელემენტია, რომლის დეფიციტმა შეიძლება გამოიწვიოს ჯანმრთელობის შეუქცევადი შედეგები. ამ მიკროელემენტს ადამიანის ორგანიზმი თავისით არ გამოიმუშავებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ორგანოს სტაბილური მუშაობისთვის, ძლიერი იმუნიტეტისა და ჰორმონების სეკრეციისთვის. თუთია, ანუ იგივე ცინკი არის ადამიანის სხეულის ყველაზე მნიშვნელოვანი მიკროელემენტი, რომელიც ყველაზე მაღალი კონცენტრაციით გვხვდება კუნთებში, დაახლოებით 60%, ძვლებში რაოდენობა 30%-ს შეადგენს. მისმა დეფიციტმა ორგანიზმში შეიძლება გამოიწვიოს პათოლოგიური პროცესები და მძიმე დარღვევები. თუთიის დეფიციტის რისკ ჯგუფები შემდეგია: ყავისა და ალკოჰოლური სასმელების ბოროტად გამოყენება, ჰორმონალური მედიკამენტების ხანგრძლივი მიღება, ოპერაციის შემდეგ გამოჯანმრთელების პერიოდი, ვეგეტარიანელები, ორსული ქალები, დიაბეტით დაავადებულები, კუჭ-ნაწლავის ტრაქტის ქრონიკული ანთება. თუთია შეუცვლელია მამაკაცებისთვის. მინერალის დეფიციტი იწვევს ტესტოსტერონის დონის შემცირებას, რაც ხშირად იმპოტენციას იწვევს. თუთიის საკმარისი შემცველობა ასევე ხელს უშლის პროსტატის ადენომის განვითარებას, ქალებში თუთია ხელს უწყობს ჰორმონალური დონის და სტაბილური მენსტრუალური ციკლის შენარჩუნებას. მიკროელემენტი აქტიურად არის ჩართული ქალის სასქესო ჰორმონების ესტროგენების წარმოებაში. ორსულობის დროს თუთიის დეფიციტმა შეიძლება გამოიწვიოს გართულებები, ნაყოფში პათოლოგიების განვითარება და ნაადრევი მშობიარობა. მეტი ინფორმაცია ამ საციცოცხლოდ აუცილებელ მიკროელემენტის სასარგებლო თვისებებზე იხილეთ ვიდეოს თანდართულ ტექსტში. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის. დამზადების და შეფუთვის ადგილი: ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.